Visat uquars 4-5-ი ჰამბურგერი და ამერიკული რესტორნების ქსელ ვენდის ხშირად სტუმრობს ისიც ეცოდინება თუ რატომაა ბრენდის სახე წითური ჭორფლებიანი გოგონა. ქსელის დამფუძნებელმა დევიდ ტომასმა საკუთარი რესტორნისთვის ქალიშვილის წითური ვენდის სახელი შეარჩია და გოგონას ვიზუალიც ბრენდის ლოგოს მოუხდინა. ისიც გეცოდინებათ რომ ვენდის ქართული მხარე განსაკუთრებული კრეატიულობით გამოირჩევა. ასე რომ აქ კიდევ ერთი ახალი იდეა დაიბადა და რესტორნების ქსელისთვის ვენდის სახის პოვნა განიზრახა. Компанийის დამფუძნებელმა დეივ ტომასმა თავის რესტორანს თავისი ჟღალთმიანი გოგოს ვენდის სახელი დაარქვა, რომელიც კომპანიის სახის უკვე წლების განმავლობაში კომპანიის სახეს წარმოადგენს. იგი ლოგოტიპზეც ასევე არის გამოსახული. ჩვენ ამ კონკურსის ფარგლებში ვცდილობდით შეგვერჩია, რაც შეიძლება ისეთი ადამიანი, რომელიც შინაგან გარემოს, ჩვენი შინაგან კულტურას ასე ვთქვათ, საუკეთესოდ გადმოცემდა, ანუ ისეთ ადამიანს, რომელიც იქნებოდა ყველაზე კომუნიკაბელური, აქტიური, ინტერაქტიული. Კონკურსის შედეგად ჩერჩეული 14 კანდიდატიდან მესვაურებმა ყველაზე მხიარული, კრეატიული, ენერგიული, არტისტული და მომღიმარი გოგონა თაკო კოსტავა შეარჩიეს. 18 წლის წითური გოგო 2014 წლის მანძილზე ვენდის სახე იქნება და კომპანიის მიერ ორგანიზებულ კორპორატიულ და საქველმოქმედო აქციებში მიიღებს მონაწილეობას. Ну, пирот გადავწყვიტე მე მეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ირიჟებს წითურ გოგოებს არაზოს არ გამიგია ესეთი კონკურსი. უბრალოდ ცადე, ისეთ ძალიან ისე ჩაოლებრიო, შემდეგ გავიგე რომ გადავსულა შემდეგ კურსში, შემდეგ ძალიან ჩაოლებრიო, როგორც ყველა გოგოს ისე გავდიოდი კონკურსზე. ძალიან მიხარია, მართლა არ მეგონა, აი ბოლო წუთამდე არ მეგონა, აი ყველა მეუბნებოდა, მაგრამ მაინც არ მეგონა. სწავლობ არქიტექტურაზე და თან არქიტექტორის სამხატვრო აკადემიაში. სამხატვრო აკადემიის სტუდენტი ვენდის ლოგოდან გოგონას ნამდვილად მოგაგონებთ. მხიარული ღიმილით და ბუნებრივი ჟღალითმით თაკო კოსტავა 14 კანდიდატს შორის საუკეთესო აღმოჩნდა. თუმცა მასთან ერთად მესვაურებმა სხვადასხვა ნომინაციებში გამარჯვებულის სტატუსები დანარჩენ მონაწილეებსაც მიანიჭეს. ვენდის სახე კი კომპანიის საერთაშორისო ვიცე-პრეზიდენტმა ჯონ პეინმა დააჯილდოვა. We have done many things for the first time. საქართველოში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა პირველად. მაგალითად, სათამაშო ზონაში. ის რომ მომხმარებელს საკვები შეძენასთან ერთად სათამაშო ზონისთვის ჟეტონებს ჩუქნიან. ეს პირველად სწორედ აქ შემოიტანეს. ჩემი აზრით, ვენდის სახის არჩევა კიდევ ერთი მაგალითია იმისა, რომ საქართველოში ძალიან კრეატიული ჯგუფი ხდებით. პირველები უკვე არაერთხელ გავხდით. ვისოლ ჯგუფმა ხომ საქართველოში ამერიკული რესტორნების ქსელი ვენდის უკვე ორი ყველაზე დიდი რესტორანი გახსნა. გემახსოვრებათ, რომ პირველად 4-5 ბურგერის მომლოდინეები რუსთაველის გამზირს ეწვივნენ. წელს კი ვენდის ახალი რესტორანი სმარტთან ერთად ჭავჭავაძის გამზირზე გაიხსნა. ამიერიდან ვენდის ქართველი სახე თაკო კოსტავა ეყოლება. ასე რომ კიდევ ერთხელ ვიბრალებთ პირველობას. როგორც მესვაურები ამბობენ, წლის ვენდის კონკურს ტრადიციული სახე მიეცემა და მომხმარებელსაც რესტორნების ქსელში უფრო მეტი სიურპრიზი დახვდება.